მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ჩვენი ტელევიზიით არაერთხელ დაგვითმიათ, რომ ზონდერ ფაშისტურ ფემინისტური სექტის მიერ დაწყებული ბრძოლისათვის, რომელიც წარმოებს უკვე ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ, 14,000-მდე განქორწინებაა საქართველოში და უფრო მეტი სტატისტიკაა დიდი ასევე ქალთა მიმართ ძალადობაზე. მე არ ვიძახი, რომ ყველა ანგელოზია, ყველა მამაკაცი, ესე იგი, ვინც კი სასჯელს იხდის ან რაღაც უკეთურობაშია შემჩნეული, ის ნამდვილად უდანაშაულოა, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ხშირად ძალიან ბევრ შემთხვევაში ხვდება შეთითმული საქმეები და ეს არის დასავლური პროპაგანდის შედეგი, რომ ავიღოთ ისეთი გახმაურებული საქმეები ქონია ჩვენ საქართველოში, ბასილაშვილის საქმე, პაპუნა უგრეხელიძის საქმე, ილია ჯიშკარიანის საქმე, ასევე ქონია ის რიგითი საქმეები, რომლებზეც ხშირად ჩვენ ვსაუბრობთ და ადამიანები ცდილობენ გაანადგურონ წარმატებული ბიზნესმენები, წარმატებული სპორტსმენები, რათა შემდგომში შექმნან სურათი, რომ ქართველი კაცის მოძალადეობის შესახებ შეიქმნას მითი. ეს ქვეყანა არ დრეც მithქვია, კაცებმა მოიტანეს და საქართველოში კაცის კულტის განადგურებით ქვეყნის განადგურების პროცესი აქტიურ ფაზაში შევა. უამრავი მაგალითია, როდესაც ადამიანებს პრობლემებს უქმნიან, აი ეს ბაბუცა პატარაიას მიერ გამოზრდილი ადამიანები, ასევე ის ადამიანები, რომლებიც მოიწამლენ ამ იდეოლოგიით და ჩვენ ფაქტობრივად აი ამის შესახებ დეტალურად ვსაუბრობთ ხოლმე ჩვენს გადაცემაში. ძლიერი ოჯახი ძლიერი სახელმწიფოს საწინდარია. ძლიერი მამაკაცი, ფეხზე მდგომი მამაკაცი ასევე ქვეყნის სიძლიერის გარანტია, იმიტომ რომ მამაკაცები ქმნიან ამ ქვეყანაში იმ დოვლათს, რომელიც შემდგომში აისახება ქვეყნის სიძლიერეში. დღეს ეხლა ქალის შრომას არავინ არ უარყოფს და რა თქმა უნდა ქალებმა მოიტანეს დიდწილად ბევრი რამ, იმიტომ რომ მიგრაციაში მყოფი ქართველი ქალების შრომის ფასად არის, რომ ბევრი ოჯახს ინახავს. მაგრამ არ შეიძლება ის, რომ ეს ტენდენცია, რომელიც დაიწყო ქვეყანაში, როდესაც ქალმა უპრობლემოდ რაღაცა უაპელაციოდ შეუძლია, რომ უმტკიცებულებოდ გააფუჭოს ადამიანი ვითომ მის მიმართ წარმოებული რაღაცა ძალადობის გამო, ეს არის ფართო მასშტაბებში გადაიზარდა. მთელს 80% ციხეებში სწორედ ესეთი ტიპის ადამიანები ზიან. მე არ მახსენდება, რომ ამდენი ქალთა მიმართ ძალადობაზე საქართველოში კაცი ყოფილიყო ციხეში. და ეხლა უკვე შემოვიდა ახალი ტენდენცია, ჩვენც ამაზე ადრე გვითქვია, რომ წარმატებული მეწარმეების, ბიზნესმენების და წარმატებული ადამიანების, სპორტსმენების წინააღმდეგ წარმოებს ბრძოლა, რათა აი ესეც დაწერილი სცენარია უცხოეთში, რომ საქართველოში შეიქმნას მითი, რომ ქართველი კაცი უვარგისია, ქართველი კაცი მოძალადეა, ქართველი კაცი საერთოდ გადასაგდებია. აი მე მახსენდება ერთხელ ერთ-ერთი ბარის ხელმძღვანელი გამოვიდა და თქვა, მეო ქართულ კაცს არ უშვებო ბარში და რესტორანში, იმიტომ რომ ქართველი კაცი არისო საერთოდო ჩამოსაწერიო. აი ესეთი ტენდენცია უწყობს ხელს ამ ქვეყანაში ყველაფერ უბედურობას. და შემდგომში აი იგივე დანაშაულებები რო ხდება, იმიტომაც ხდება, რომ როდესაც კაცს გაამწარებ, როდესაც მაგალითად შემაკავებელ ორდერს გამოუწერ, რომ შვილი ვერ ნახოს, როდესაც დაჩაგრავ, ეხლა ესეც გარკვეული მაპროვოცირებელია შემდგომ იმისი, რომ ადამიანი გამწარებულ გულზე რაღაც სისაძაგლეს და დანაშაულს ჩაიდენს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბევრი რამ შესასწორებელია, აი ყმადაღებული deep state-ის თემა ძალიან მოდაშია დღეს საქართველოში და არ ვიცი ხა deep state-ის ბრალია თუ რისი ბრალია, მაგრამ ეს რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, ეს არის დასავლეთის მიერ მოხვეული გარკვეული უბედურობა. დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ და წარმოგიდგინოთ ფილმი, ძალიან შესანიშნავი ფილმი, მე ვფიქრობ, რომელიც ასახავს შპს რეზონის დირექტორის რეზო რაზმაძის მიმართ წამოწყებულ კამპანიას, ბინძურ კამპანიას. შპს რეზონი არის წარმატებული კომპანია არა მარტო საქართველოში, მთელ ამიერკავკასიაში. ეს არის პოლიგრაფიული სტამბა, სადაც დაიგეგმა რაღაც გარკვეული ოპერაცია, რომლის თანახმადაც ეს ადამიანი, აი რაღაც უწყინარი რაღაც გამოგონილი ბრალდებით დააკავეს და ჩვენ ჩავერთეთ საქმეში, მოგეხსენებათ და საბოლოოდ საქალაქო სასამართლომ. გადააკვალიფიცირა მძიმე მუხლი, რომელიც წაყენებული იყო 126 პრიმა მუხლი გადააკვალიფიცირა 126 მუხლზე და საბოლოოდ ჯარიმა შეუფარდა ამ ადამიანს ძალადობის მუხლით, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არ არის დასასრული, ბრძოლა გრძელდება სააპელაციო სასამართლოში და ჩვენ გვაქვს იმედი, რომ იქ მიიღწევა სამართლიანობა, იმიტომ რომ ყველა ექსპერტიზით, ყველა მტკიცებულებით გინდება, რომ ეს კაცი უდანაშაულობა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზით, ფონოსკოპიური ექსპერტიზით, ფსიქოლოგიური ექსპერტიზით, საქმეში არსებული მასალებით. აი ესეთი გამართული საქმე არასდროს არ მინახია და ყველაფერ ამით მტკიცდება ამ კაცის უდანაშაულობა. და უბრალოდ მოსამართლე გახდა მძევალი სიტუაციისა, როდესაც მან ბოლომდე ვერ მიიყვანა გადაწყვეტილება ბოლომდე, რომ გამამართლებელი განაჩენი გამოეტანა, მაგრამ იმედი არის, რომ როდესაც საქალაქოში ვერ მიიღწევა სამართალი, ხშირად სააპელაციო ამ შეცდომებს ასწორებს ხოლმე. დღეს ჩვენ სანამ ფილმის პრეზენტაციას წარმოგიდგენდეთ, მინდა წარმოგიდგინოთ ამ გადაცემაში ამ ფილმის მთავარი გმირი ბატონი რეზო რაზმაძე, 67 წლის ჭარმაგი ადამიანი. მოგესალმებით ბატონო რეზო, წარმატებული ბიზნესმენი, ჰაიდელბერგის მიერ აღიარებული გერმანული კომპანიის ერთ-ერთი სანიმუშო მეწარმე, რომელიც კომპანიის შესახებაც არა მარტო ქართულ, არამედ გერმანულ მედიაში ძალიან ხშირად იწერებოდა და კაცი, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი მართლაც 15-20 წელი ამ ბაზარზე მუშაობს, ძირითადად ქალებთან აქვს ურთიერთობა და ერთი ინციდენტიც არ ქონია შემთხვევა, რომ ვინმეს მასზე ცუდი ეთქვას. და ერთმა უწყინარმა, ერთმა რაღაცა გარკვეულმა შემთხვევამ ამოატრიალა ამ კაცის ბედი. გამოაცხადეს მოძალადედ, გამოაცხადეს რაღაცა მწარვალად, ეს გაიშალა ქართულ მედიაში და ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ ადამიანს გაუწოდოთ ხელი იმისა, რომ საქართველოში არ შეიძლება კაცი ჩაწიხლო არაფრის გამო. კაცი ჩაწიხლო იმის გამო, რომ მას არაფერი არ ჩაუძენია, მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაცა ქალმა რახან თქვა, ესე იგი იქ უკვე აღარაფერი არ მტკიცებულება აღარ არსებობს, არაფერი არ არსებობს, ეგრევე უნდა დაიხვრიტოს ადამიანი, განადგურდეს. კაცი, რომელსაც ოთხი სტენდი უდგას გულში, კაცი, რომელიც უამრავ ადამიანს ეხმარება, ჩვენ ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ხელი გაგვეწვდია ამ ადამიანისთვის, თორე ჩვენთვის რომ შესამჩნევი ყოფილიყო, რომ ამ ადამიანის ქმედებებში არის რაღაცა დანაშაულის ნიშნები, რა თქმა უნდა, ჩვენ არც დავინტერესდებოდით ამ საქმით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ექსპერტიზებით, მტკიცებულებებით საქმეში არსებული ყველაფრით დასტურდება, რომ ეს კაცი უდანაშაულოა. ახლა არ ვიცი, როცა ოთხი ექსპერტიზა ამტკიცებს, რომ აი ეს კაცი უდანაშაულოა, როცა საქმეში არსებული მტკიცებულებები არც რაღაზეა საერთოდ ლაპარაკი. ბატონო რეზო, აი გითხარით თქვენ აი ამ გადაწყვეტილების შესახებ, რამდენად ელოდით თქვენ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც საქალაქომ გამოიტანა? სიმართლე გითხრათ, მე ველოდი გამამართლებელ განაჩენს. ძალიან გამიკვირდა, რომ მოსამართლემ ჯარიმა დამაკისრა. იმიტომ ჩემ სახელთან არის დამოკიდებული ფირმა, სადაც მუშაობს 25 თანამშრომელი და ამ ხელფასით ისინი ყიდულობენ საჭმელს, ბავშვისთვის სათამაშოს, დედისთვის წამალს, იხდიან კომუნალურებს და როდესაც ეს ფაქტი მათ უმცირდებათ ხელფასები, ხომ მათ შვილებს ხო ვერ აუხსნი, რომ რატომ ის მშობელი უმცირდება ხელფასი, იმიტომ რომ ქვეყანამ ვერ დაიცვა სიმართლე, ქვეყანამ ვერ დაიცვა საწარმო, სადაც მოხდა პროვოკაცია, რომელიც მთლიანობაში ჩვენ მართალი ვართ მის წინაშე, მაგრამ დღეს მაინც მოსამართლემ ამ მტკიცებულებაზე თვალები დახუჭა, არ ჩაიხედა და იმედი მაქვს, რომ საპელაციო სასამართლოში მოსამართლეები დაინახავენ ამ სიმართლეს და დადებენ გამამართლებელ განაჩენს. აი ხა ჩვენ სიმართლე რო გითხრათ, მე სიმართლე რო ვთქვა, სიბრარული გამაჩნია იმ პროვოკატორი ქალბატონის მიმართ, ეს გვანცა ქველაძე არის ერთ-ერთი ასეთი ადამიანი. ეს ადამიანს, ამ ადამიანს იცავს ბაბუცა პატარაიას ორგანიზაცია იცავს მეგობრებო ამ საქმეში და მე მეცოდება ეს ადამიანი სიმართლე რო გითხრა, მე სიმართლე რო გითხრა, შეცდენილად მეჩვენება ყველა ადამიანი ღვთის შვილია, რაღაცა სიკეთის მაცვალი ყველაში არის, მე არ მინდა მის მიმართ რაღაცა და არც ბატონ რეზოს უნდა რაღაცა ისეთი ვთქვათ, რომ რაღაცა აუგი, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ არ შეიძლება შენი ბედნიერება სხვის უბედურებაზე ააგო. ადამიანი, რომელიც აი ხა ამ ფილმში ნახავთ, დღე და ღამე ბატონ რეზოსთან ერთად ატარებდა, პრივილეგირებული იყო, ეს იყო კომპანია, სადაც, არ ვიცი, ოჯახური იდილია იყო, დაბადების დღეები, კონცერტები, ათასი დახმარებები ქონდათ და უცბად ერთი რაღაცა დღეს შენიშვნის გამო კაცს მოუწყეს პროვოკაცია. ეს საშინელებაა რა. არ ვიცი, თქვენ. როგორ აღიქვამთ აი ამ შემთხვევას? ძალიან მძიმედ, ჩვენ ფირმაზე ძალიან იმოქმედა ამან. ესე იგი 2022 წელს ჩვენი ფირმა ძალიან წარმატებული წელი ქონდა 2022 წელი. მარტო ხელფასების სახით ჩვენ ფირმამ დაარიგა ნახევარი მილიონი ლარი. ბიუჯეტში ჩვენ გვაქვს გადახდილი სადღაც 2 მილიონი ლარი. და 2023 წელს ჩვენ ჩამოვიტანეთ ახალი დანადგარი ჰაიდელბერგის, რომელიც ბოლო მოდელია და იმედები ქონდა კიდევ უნდა დაგვემატებინა 30 თანამშრომელი და იმედი ქონდა წარმატების და ზუსტად ამ დროს მოხდა ეს პროვოკაცია, რომელსაც შეგვიჩერა წარმატება. დღეს თანამშრომლებს უმცირდებათ ხელფასები, ეს მარტო ხელფასი ხო არ არის, 25 ოჯახი, 25 მამა, 25 შვილი, 25 დედა, რომელიც ელოდება, რომ წამალს უყიდი სახლში მიუტანს, ხო? არა, ეს მცირდება იმის გამო, რომ აი ეს PR კამპანია პოვებს ასახვას ჩვენ მუშაობას. რა თქმა უნდა, სულ გავამაცხადე მოძალადედ, ჩემი გვარი უტრიალებს რეზო რაძმაძე შპს რეზონის დირექტორი, რაც რა თქმა უნდა ძალიან მოქმედებს ამ ფირმის დამკვეთებზე, შემოსავლზე, მათ ისიც არ იკმარეს და ჩვენი ფირმის დამკვეთები გამკვეთებს უგზავნიდნენ ამ ვიდეოს და თხოვდნენ, რომ არ ითანამშრომლოთ მოძალადესთანო. რა თქმა უნდა, ხო ბევრი კარგად გვიცნობს და არანაირი შედეგი ამას არ მოყოლია, მაგრამ არის ესეთი ფირმა, რომელზეც იმოქმედა ამ იმან და გაწყვიტა კონტრაქტი. გაწყვიტა კონტრაქტი და შეგვიმცირდა შეკვეთები. დღესდღეობით ფირმა არის თითქმის კრიზისშია მისული და ხვალ ზეგ შეიძლება დაიხუროს კიდევ. აი ხა თქვენ ფილმში ნახავთ რას ეხება საქმე, რომ რა პროვოკაციას რო იცოდეთ. ადამიანი, რომელიც არ უღებდა შინაგან ნაწილს, აბინძურებდა გარემოს, ბატონმა რეზომ რამდენჯერმე მისცა შენიშვნა, ამ ადამიანმა არ გაითვალისწინა ეს ყველაფერი, ბოლოს კონტრაქტიც ჩავარდა ამ გალბატონის ესე ქმედების გამო და ადგა ეს ადამიანი, გადაღება დაიწყო, გამოწვევა პროვოკაციულად ბატონი რეზოსი, წამოკრა ფეხი იმას რაღაცა პალეტს და რაღაცა მცირე დაზიანება მიიღო და აი ამის გამო მერე პოლიციაში მივიდა, თითქოს ამან იძალა და ბატონმა რეზომ რაღაც შეურაცხყოფა ერთი შემთხვევის გამო, როდესაც ესე იგი ქალბატონმა მოუწყო პროვოკაცია აქი და ფეხი წამოკრა ისე რომ ხელი არ შეხებია და ექსპერტიზით დადასტურებულია ის რომ ექსპერტიზით დადასტურებულია ბატონ რეზოს არ დაურტყია გვანცაქველაძე, არ მიუყენებია რაიმე დაზიანება. ის დაზიანებაც რომ რაც მიადგა თვითონ თავისი ქმედების გამო თვითონ წამოკრა ფეხი დადასტურება, ფსიქოლოგიური ექსპერტიზით დადასტურებულია, რომ ტანჯვა არავითაფერი არ განუცდია საქმეში არსებული მასალები და მიუხედავად ამისა, მაინც გარკვეულწილად მოსამართლემ ვერ გაბედა იმ წნეხის გაძლება საქალაქო სასამართლოში. ეს არის სასწაული ქმედება, არ ვიცი, აი მოსამართლე შკუბულიანის გადაწყვეტილების. რა თქმა უნდა, ჩვენი საქმე ძალიან გახმაურებულია, ჩვენ გვყავს მომწოდებლები გერმანიიდან პარტნიორები, რომლებმაც უკვე იქამდეც კი მივიდა, ყველა უკვე ამ საქმის ყურშია იციან და ერთ-ერთმა ჩვენმა მომწოდებელმა დაჟე კონსულტაციას გაიარა დუსელდორფის მოსამართლესა და მოსამართლემ ყველაფერი მივაწოდეთ, რაც იყო მასალებში და მოსამართლემ პირდაპირ უთხრა, რომ გერმანიაში ეს არის 238 მუხლი, თუ ექსპერტები ადასტურებენ, რომ ჩვენთვის სხვა მეტი არაფერი მტკიცებულება, რაც აქ არის გამამართლებელი განაჩენიო. ანუ და აგრძელებენ თქვენთან ურთიერთობას. რა თქმა უნდა, აგრძელებენ, ეხლა ერთ-ერთი 3 ოქტომბერსაც ჩამოდის სტუმრად, იმიტომ 2022 წელს ჩვენ ადრე თუ ჩვენ დავიწყეთ თითო პალეტი ჩამოგქონდა შერეული ტვირთი, 2022 წელს მასალები ჩამოვიტანეთ წლის დასაწყისში ერთი კონტეინერი, წლის ბოლოს მეორე კონტეინერი და 2023 წელსაც ჩამოვიტანეთ ერთი კონტეინერი და მერე იმის შემდეგ შეწყდა და აღარ ჩამოგვიტანია არაფერი ამ პროვოკაციამ. ძალიან ფირმაზე ძალიან დიდი დარტყმა მოხდა და ჩვენი დამკვეთები თვითონაც ნერვიულობენ, ჩვენი მასალები უკვე ჩასმული ქონდათ წლიურ გეგმაში, ყველაფერი უნდა გამოეგზანათ, მაგრამ ნუ ამ ფაქტმა ჩვენ ფირმას ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა და აი ყველაზე საგანგაშო რა იცით მეგობრებო, 100%-იანი ქართული კომპანია შპს რეზონი. ამის უკან არც ერთი უცხოელი არ არის. დღეს, როდესაც საქართველოს ბაზარზე ძირითადად უცხოური ფირმები არიან,. ჩვენ რატო უნდა შევუწყოთ ხელი ქართული კომპანიის განადგურებას, სუფთა ქართული კომპანია, სადაც ეს ფული, სადაც ეხა გამოიმუშავება, საქართველოში რჩება, ნაწილდება ქართველებზე, ქართველ ადამიანებზე. და ეხა მე არც ჰომოფობი ვარ, მაგრამ არც ვინმეს შეურაცხყოფა მინდა მივაყენო, მაგრამ კომპანიები, რომლებიც ძირითადად საქართველოში საზრდოობენ, ხელფასებს იხდიან თანამშრომლებზე და მოგება მიდის უცხოეთში. და ის მოგება ბიუჯეტში მიდის, საქართველოში რჩება, ვითარდება ეს კომპანია და რაღაცა აბსურდული პროვოკაციის გამო შეიძლება კომპანიაც გავანადგუროთ, კაციც ჩავწიხლოთ, რომელსაც ჯანმრთელობის მდგომარეობაც არ ვიყოთ და კაცი 67 წლის ადამიანი, რა არ ვიცი, რამდენ ადამიანს დაეხმარა, რამდენ ადამიანს ხელი გაუწოდა, რამდენ ადამიანს ოპერაცია დაუფინანსა, ამას ფილმშიც ნახავთ თქვენ და არ ვიცი, აი იმედი მაქვს მე პირადად ბატონო რეზო, იმიტომ რომ ჩვენ ჩართული ვართ ამ პროცესებში და ჩვენი გარკვეული მოქმედებების შედეგიც არის ის, რომ უფრო მძიმედან, უფრო დაბალ, უფრო მსუბუქ მუქზე გადაკვალიფიცირდა ეს და ანუ იმედი მაქვს, რომ სააპელაციო სასამართლო მაინც სამართლიან სიტყვას იტყვის. მეც იმედი მაქვს, რომ წაიკითხავენ მტკიცებულებას და გამოიტანენ გამომართლებელ განაჩენს. იმიტომ კიდე მინდა დავამატო, რომ 2022 წელს ჩვენ დავარიგეთ ხელფასის სახით ნახევარი მილიონი ლარი. იყო თვეები, უმცირესი ხელფასი იყო 3000 ლარი და თანამშრომლებს 5000, 7000, 8500 ლარიც კი გამოსვლიან და მე რო უყურებდი ისინი რო იღებდნენ ხელფასს მაგათ ბედნიერ სახეს, მე აი ამათი მაგათი ბედნიერება იყო ჩემი ბედნიერება, რომ თანამშრომელს აქვს ევროპული ხელფასი კმაყოფილია და 2023 წელში, როდესაც ჩამოვიტანეთ დანადგარი, ვაპირებდით კიდევ ერთი 30 თანამშრომლის დამატებას და მათივეს, რა თქმა უნდა, კარგი ხელფასის მიცემას, ჩვენ საწარმოს უნდა ემუშავა 24 საათი სამ სმენაში და უნდა ყოფილიყო ბევრი შემოსავალი, რა თქმა უნდა, იგივე შემოსავალი იქნებოდა სახელმწიფოსთვის, ამ გადასახადების გადახდა, ყველაფერი და ყველაფერი ერთ დღეს, ყველაფერი აი ესე გაჩერდა რა და დღეს აი ისეთ დღეში ვართ, რომ ან ხვალ არ ვიქნებით, ან არა, აი ესეთი დღეშია ჩვენი საწარმო დღესდღეობით. მაგრამ მაინც ბოლოს რაც ვთქვით თქვენ, რომ გერმანელებმა გამოთქვეს მზადყოფნა თანამშრომლობისო, მაინც არის იმის იმპულსი, რომ რაღაცა გარკვეული არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ გადაწყვეტილებას, სასამართლოს გადაწყვეტილებას ძალიან დიდი ძალა აქვს და ძალიან დიდი იმედით უყურებთ, იმიტომ რომ ბატონი რეზოც, იმიტომ რომ სამართლიანობა თუ არ აღდგა, ისე არაფერი არ გამოვა. რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში ჩემი სახელი რო აღდგება, უკვე თავისთავად ფირმის სახელი აღდგება და ფირმა უკვე გაიმართება, უკვე დამკვეთებთანაც თავისუფლად ითანამშრომლებს, უცხოელ დამკვეთებთანაც და გასაგებია. აი ხა თქვენ უშუალოდ ამ საქმის ირგვლივ რომ სრულყოფილი, ჩვენ ეხლა არ გაგვიშლია ფართოდ ამ თემაზე საუბარი, რადგან გამეორება რო არ გამოგვივიდეს და იგივე რო არ ვილაპარაკოთ, რაც ფილმშია, აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეხლა ეს ფილმი, რომელიც ყველაფერია ასახული და მიხვდებით რასთან გვაქვს საქმე და როგორი ძალადობა, როგორი ზეწოლა მიდის უბრალო ადამიანებზე ამ ზონდერფაშისტური სექტის მხრიდან. ნახეთ ეს ფილმი და ბევრი ამ ფილმში საკუთარ თავსაც ამოიცნობ, იმიტომ რომ ბატონი რეზოს მსგავსად დღეს საქართველოში უამრავი ადამიანი აი ესე იჩაგრება და ესეთი პრობლემები ექნება. მე ბატონო რეზო დიდი წარმატებები მინდა გისურვოთ, გისურვოთ სამართლიანობის აღდგენა და იმედი გვაქვს, რომ უკვე შემდგომში, როდესაც შეხვდებით, ჩვენ ვისაუბრებთ უკვე არა იმაზე, რომ რა გადაწყვეტილება მიიღო საქალაქომ, არამედ ვილაპარაკებთ, რომ სააპელაციო სასამართლომ სამართლიანობა აღდგინა თქვენს მიმართ. ღმერთმა ქნას, რა თქმა უნდა, მეც ამის იმედი მაქვს. ახლა კი მეგობრებო, ჩვენ უკვე გთავაზობთ ფილმს, რომელიც უშუალოდ აი ამ ისტორიას ეხება ბატონი რეზო რაზმაძის კონკრეტული აი ამ საქმეზე არის ეს გადაღებული ეს ფილმი. ცნობილ იქნეს დამნაშავედ 126 მუხლის პირველი ნაწილით. ცემა ან სხვაგვარი ძალადობა, რა მას დაზარალებულის ფიზიკური ტკივილი გამოიწვია, გათვალისწინებულ დანაშაულის ჩადენისთვის და სასჯელის სახეთ და ზომად განესაზღვროს ჯარიმა 7000 ლარის ოდენობით. თბილისის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის მოსამართლემ ლელა შკუბულიანმა განაჩენი გამოაცხადა. რეზო რაზმაძე შეუერთდა იმათი ათასობით მამაკაცს, რომელიც საქართველოში ზონდერფაშისტური ფემინისტური სექტის მსხვერპლი აღმოჩნდა. რეზო. რაზმაძეს გამოძიებამ ბრალი წარუდგინა. 2023 წლის 14 ივნისს, დილის საათებში, თბილისში, ნინუას ქუჩა ნომერი 3-ში მდებარე შპს რეზონის შენობაში, რეზო რაზმაძემ თანამშრომელს შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე გვანცა ქველაძეს, რომელსაც ფიზიკური მდგომარეობისა და წარმოშობის ნიშნით შეუწყნარებლობის მოტივით ეპყრობოდა დისკრიმინაციულად. ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე წარმოშობილი კონფლიქტის დროს მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. კერძოდ, ხელი დაარტყა ხელის არეში ერთხელ, ხოლო თავის არეში ორჯერ, რის შედეგადაც ამ უკანასკნელმა განიცადა ფიზიკური ტკივილი. ანუ ეხლა მითხარი, რის გამო მეუბნებით ეგეთ რაღაცას? მილიონჯერ გითხარი, რა გაქვს ლუტოე? ვინ ხარ და ანუ ეს არის სამშენებლო ნართ, ანუ სამშენებლო კი არა, ჩემი სამსახურის შედეგად რაც რჩება. მე არ ვარ, ანუ მართლა გადაგიღებთ, აი თუ ეს რასაც მეუბნები, თუ მართლა ეს არ ვანახავ, აი ნებისმიერ ადამიანს, ვინც მართლა ჩემ უფლებებს დაიცავს. მათხოვარი. მათხოვარი ვინც არის, მაგასაც განახებ. აი მართლა ვინ არის მათხოვარი და არ ვიმსახურებ ეგეთ რაღაცებს. რას ვაკეთებ ეხლა? აქ იყო ყველა ადამიანი დაინახეს რა მიწევს. ამ ხელს შვილის სტოლი ვარ. მე დამაგებელი არ ვარ აქ და ჩემ მოვალეობაში არ შედის, რომ ეს ყველაფერი დავალაგო, ხო? შენ გარშემო რო სისუფთავე ჩემ აქ ვმუშაობ დილიდან 9 საათიდან ვმუშაობ 7-8 საათამდე. მე რო აქედან დაღლილი, აქედან რომ დაღლილი გავალ და დაღლილი რო ვიქნები, მერე შპს რეზონში საწარმოს დირექტორსა და იქ დასაქმებულ ქალბატონს შორის მომხდარი ინციდენტის შესახებ ინფორმაცია ქართულმა ტელევიზიებმა და საინფორმაციო საშუალებებმა უმალე აიტაცეს და უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევით რეზო რაზმაძე ყოველგვარი გამოძიებისა და სასამართლო განხილვის გარეშე დამნაშავედ გამოაცხადეს. ფაქტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 126 მუხლით დაიწყო, რაც ძალადობას გულისხმობს. პირველ აბის ინფორმაციით კი უწყების თანამშრომლებმა უკვე გამოკითხეს ის მამაკაცი, რომელიც სავარაუდოდ ძალადობაშია მხილებული. ახალგაზრდა ქალი პირველებს უმძიმესი ამბის დეტალებს უყვება. ის ამბობს, რომ შპს რიზონის დირექტორმა რეზო რაზმაძემ მას თავდაპირველად სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, ამის შემდეგ კი მასზე ფიზიკურად იძალა. პირველი დარტყმა მივიღე, როცა მან ანუ ტელეფონი, რომელიც ხელში მეჭირა, რომ ანუ ამ ხელში ჩამარტყა, შემდეგ ანუ მე წავბარბაცდი ტელეფონი ხელში, ანუ ხელიდან გამევარდა, დავარდა იატაკზე და გადაღება შეწყდა და მერე უკვე ვიგზენი როგორ ჩამარტყა თავში და ანუ დავიცი იატაკზე. რამდენიმე საათის განმავლობაში გვანცა ქველაძე გამომძიებლების კითხვებს პასუხობდა, მომხდარზე აქტიურად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, იკითხებიან სტამბის სხვა თანამშრომლებიც. ამ წუთებში შრომითი ინსპექციის თანამშრომლები იმყოფებიან სტამბა რეზონში, რომლის დირექტორიც სიტყვიერ და ფიზიკურ ძალადობაშია მხილებული. ძალადობის ამსახველ ვიდეოს მსხვერპლის მეგობარი აქვეყნებს Facebook-ზე, რომელიც ფორმულას უყვება, რომ უკვე ყოფილი თანამშრომელი რეზო რაზმაძის მხრიდან სისტემატიურად იყო ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ. მას დირექტორი სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა და გარეგნობაზე მითითებით გამუდმებით ცდილობდა მის დამცირებას. და რა მოხდა სინამდვილეში სტამბა რეზონის ტერიტორიაზე? დილის საათებში, როდესაც მოვედი სამსახურში, ამ ადგილას იჯდა ქალბატონი გვანცა ქველაძე, რომელიც იყო ძალიან დანაგვიანებული, სადაც ეყარა საჭმლის ნარჩენები, ყველაფერი ანტისანიტარი იყო, რაღაც იყო საშინელი შესახედავი. როდესაც მივეცი შენიშვნა, მან მაგიდაზე დაალაგა ოთხი ბრუცელი, ვითომ ამაზე ვაძლევდი შენიშვნას, ესე იგი მაგან მოამზადა სცენა, რაც უნდა გადაეღო. ვითომ გიჟი ვიყავი და ამ ოთხი ფურცლის გამო ვაძლევდი შენიშვნას. და დამიწყო გადაღება. ამ დროს ჩვენ სტამბაში იბეჭდებოდა თავდაცვის და უშიშროების ბარათები, რომლის გადაღება საშინლად არ შეიძლებოდა, ძალიან სერიოზულად ვიყავით გაფრთხილებული ამის თაობაზე. და საკვირველი კიდე ერთი რა იყო, როდესაც მე წამოვედი, უნდა გავსულიყავი, ის ამ ადგილას რომ მოვედი, მინდოდა გასვლა და ამ დროს გვანცა ქველაძემ დაიწყო ამ ტელეფონის აქეთ-იქით რხევა და ამ მაგიდებზე ელაგა ეს თავდაცვის ბარათები და შემეშინდა რომ რაიმე ეს ბარათი არ მოხვედრილიყო კადრში. თავიდან ვაპირებდი გასვლას, მაგრამ ის არ წამომყვა რაღაცატომ აქეთ. ის მაინდამაინც წავიდა, აი მთელ შენობაში არის ერთადერთი კამერა. 300 კვადრატია და ერთი კამერა არის და. მაინცდამაინც ამ ადგილას მოვიდა და მე როდესაც გავდიოდი, დაიწყო ხმამაღლა ყვირილი, ხელები ჟესტიკულაციით, რომ მე აქ რო 7-დან 9 საათამდე მუშაობ, რომელსაც არც 7-ზე მოსულა არასოდეს, მოდიოდა 11-ზე, მიდიოდა 5-ზე. აი ამ ყველაფერმა თან აქ ელაგა მაგიდებზე თავდაცვის ბარათები, რომლის გადაღება ძალიან სერიოზულად ვიყავი გაფრთხილებული უშიშროებიდანაც იქიდან, რომ ამის გადაღება გამოიწვევდა ფირმაზე ძალიან დიდ სერიოზულ სადისციპლინო სასჯელს. მე ამისი უფრო შემეშინდა, რომ ესენი არ მოხვედრილიყო გადაღებაში. და ეს მაგისთვის ეს იყო გამზადებული შეკვეთილი სცენა, რომელიც იქ გაამზადა სცენა, დეკორაცია დადო, მაგრამ ის არ გადაიღო, ის ქვეით რაც შეიძლება ყოფილიყო, რაც ჩანდა საშინელება. ვითომ მე აი მარტო იმაზე ვედავებოდი და შემდეგ აი იმაში, როდესაც მოვიდა, მაინცდამაინც ამ კამერის ხედვის არეში მოვიდა. რატომ ადამიანმა, რომელმა ყველა თანამშრომელი, ვისაც არ უნდა გამოკითხო დღესაც და ადრეც, არავინ არ იცის კამერა სად დგას. იღებს, არ იღებს, მუშაობს, არ მუშაობს. ადამიანს თუ წინასწარ არ ქონდა დაგეგმილი ეს პროვოკაცია, როგორ შეიძლება ცოდნოდა, რომ ეს კამერა იღებს და ყველაფერი და პოლიციაში პირველი რაც მივიდა, გამომძიებელს უთხრა, რომ აი კამერაა და სასწრაფოდ ამოიღეთო, იქ ჩანს ყველაფერიო. და თვითონ მაგის ადვოკატიც, თამილა გაბაიძე, იმ ამბობს ინტერნეტ მაუწყებელში, რომ საშიშროება იყო იმისიო, რომ რეზონის თანამშრომელს ეს კამერის ჩანაწერი წაეშალაო. თუ წინასწარ არ იყო დაგეგმული, თუ წინასწარ არ იყო ეს პროვოკაცია მომზადებული, საიდან იცოდა, რომ ეს კამერა მაინდამაინც ეს კამერა იღებდა, რას იღებდა, როგორ იღებდა და საერთოდ თუ მუშაობდა კიდევაც. იმიტომ, აი ხა არც ერთ ყველა თანამშრომელს არ უნდა ვკითხოთ, მუშაობს თუ არ მუშაობს ეს კამერა, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს კამერა მუშაობს ან არ მუშაობს. აი იქიდან წამოსული, მე რო ვაპირებდი, ადამიანი აღშფოთებული, ხო შეიძლება წამომყვეს აქ და კაბინეტში წამოვიდეს და ის მაინდამაინც აი ესე თუ თან იღებდა, თან ყვიროდა და აი ესე შემოვიდა კამერაში. ის სპეციალურად შემოვიდა ამ კამერის არეალში, რომ აქ მოექცია ეს ყველაფერი გადაღება და როდესაც ის უკან მიდიოდა, ამ ადგილას იდგა პალეტი, რომელსაც წამოკრა ფეხი და წაიქცა. და შემდეგ მე გავედი და ეს წავიდა პოლიციაში. და პოლიციაში წასვლის წინ მენეჯერს მიწერა ტექსტი, რომ მე მივდივარ პოლიციაში, მე მივდივარ სახალხო დამცველთან, ამ ვიდეოს ყველა ტელევიზიას გადაუგზავნი. გვანცა ქველაძე ერთადერთი თანამშრომელი იყო, ვისთანაც რეზო რაზმაძეს დაპირისპირება მოუვიდა და ეს გამოწვეული იყო მის მიერ შინაგან წესის არაერთხელ დარღვევით, კერძოდ, სამუშაო სივრცის საკვები ნარჩენებით და დაგვიანებით. ქველაძე, რასაც ჭამდა, ურნაში კი არ ყრიდა, არამედ სამუშაო სივრცეში ტოვებდა, რის გამოც მას არაერთხელ მიეცა შენიშვნა. სისტემატიური შინაგან წესის დარღვევის გამო 2023 წლის 15 მარტს გვანცა ქველაძე სამსახურიდან გათავისუფლდა, თუმცა მალევე დაბრუნდა თხოვნით, რომ რეზო რაზმაძე სამსახურში აღედგინა. რაზმაძემ მოწყალება გამოიჩინა, რადგან გვანცამ უთხრა, რომ ბანკის ვალები ჰქონდა, ფინანსურად უჭირდა და აღარ გაიმეორებდა იმ გვარ ქმედებებს, რომლებიც ადრე ჰქონდა ჩადენილი. კერძოდ კი, შინაგან წესის დარღვევას. ამ პირობით რაზმაძემ გვანცა სამსახურში დააბრუნა, თუმცა როგორც ირკვევა, გვანცა ქველაძეს სამსახურში დაბრუნების სურვილი კი არა, შურისძიების მოტივი ამოძრავებდა, რადგან რამდენიმე თვეში სტამბის დირექტორს სწორედ შურისძიების მიზნით მოუწყო პროვოკაცია. გამოიყვანა მოთმინებიდან და დადგა სპექტაკლი. თითქოს რეზო რაზმაძემ მასზე იძალა და. 14 ივნისი იყო, მუშაობის პროცესი იყო. გვანცა ქველაძე იჯდა თავის მაგიდასთან. ბატონი რეზო შემოვიდა და უთხრა: გვანცა, რატო ზიხარ ასეთ დანაგავებულ მაგიდასთან? ხო შეიძლება შენი ადგილი, შენი სივრცე მოისუფთაო. და სუფთად იყო. გვანცას არ მოეწონა ეს შენიშვნა, ადგა ტელეფონი აიღო და უთხრა: მე ეხლა გადავიღებ და სადაც საჭიროა წავიღებ ამ გადაღებულს. ბატონმა რეზომ უთხრა: გვანცა, ტელეფონი გათიშე და გაჩერდი, არ შეიძლება მასე ნუ აკეთებ. გვანცამ ისევ გააგრძელა გადაღება. ბატონი რეზო ეცადა ტელეფონი გამოერთმია. ტელეფონი გამოთიშე, უთხრა ბატონმა რეზომ, რადგან აქ იბეჭდებოდა ისეთი საიდუმლო მასალები, რომლის გადაღებაც არ შეიძლებოდა. მთელი თანამშრომლები აქ იყო, ყველას თან დასწრებით. ქვანცამ გააგრძელა გადაღება. ეს იყო დიდი შეურაცხყოფა ბატონი რეზოსთვის. რეზომ უთხრა გაჩერდი გვანცა ნუ იღებ, თან კამერას უყურებდა, კამერებია დამონტაჟებული აგერ და უყურებდა კამერას, რომ ეს ყველაფერი კამერას დაეფიქსირებია, გვანცას ჰქონდა გამიზნულად გაკეთებული ყველაფერი. რათა ბატონი რეზოსთვის შეურაცხყოფა მიეყენებია და მერე მიზეზი მოედო რაც გააკეთა, გაეკეთებია ეს და საჩივარი შეეტანა. გვანცამ ისევ გააგრძელა გადაღება, ამიტომ ბატონ რეზომ ტელეფონის გამორთმევა შეეცადა. ტელეფონი უნდა გამოერთმია, გვანცა უკან დაიწია. პალეტით იყო აქ ქაღალდები რაღაცა პალეტებზე დაწყობილი და გვანცამ ფეხი წამოკრა და წაიქცა. ადგა გვანცა და გაიქცა პოლიციაში მევეხლავ, სადაც რასაც გავაკეთებო, გაჩვენებთ თქვენო და შეიტანა განცხადება საჩივრის, რომ ბატონმა რეზომ ხელი დამარტყაო და სინამდვილეში აქ ხელით შეხება საერთოდ არ ყოფილა, არანაირი ხელით შეხება არ ყოფილა, უბრალოდ ტელეფონის გამორთმევა უნდოდა და წაიქცა გვანცა პალეტზე. სისუფთავე ჩვენ კომპანიას არ აკლია, ყოველთვის დასუფთავებული იყო აქაობა, ყოველთვის ვასუფთავებდით, მაგრამ ფიზიკურად არ მოხერხდებოდა გვანცა ქველაძეს დავდგომოდით თავზე და გვესუფთავებია და მარტო გვანცას მაგიდა გველა, რადგან არის დიდი კომპანია, არის დიდი ტერიტორია, რომელ ტერიტორიასაც ვალაგებდით, ვასუფთავებდით და ისე რომ გვანცასთან ვერ ვიდგებოდი მთელი დღე და ვერ დაუწყებდით დალაგებას. ამიტომ ყოველთვის მაგისი მაგიდა იყო დანაგვიანებული, ჯიბრზე ყრიდა, დავალაგებდი, დავასუფთავებდი, გავიდოდი მოსაწმენდად რომ მოვიდოდი, უკვე გვანცას მაგიდაზე ყველაფერი ეყარა და დაბლა ყველაფერი ეყარა. რომ ვერ მივიდოდი დამინახავდა გამოსაწმენდად, აიღებდა ამას კალთით და მოატარებდა მთელ კომპანიაში, ყრიდა დაბლა. ისე რომ ჯიბრით აკეთებდა სულ ყველაფერს და რატო აკეთებდა, არ ვიცი. მე მგონი ყველაფერი მართლა გამიზნული იყო და ყველაფერი დადგმული სცენა იყო, ყველაფერი უნდოდა დირექტორის წინააღმდეგ მოეწყო. რა ვიცი. 2023 წლის 14 ივნისს გვანცა ქველაძესა და რეზო რაზმაძეს შორის განვითარებულ კონფლიქტს ესწრებოდა შპს რეზონის კიდევ ერთი, ამჟამად უკვე ყოფილი თანამშრომელი, რამაზ სიჭინავა. აღნიშნულმა მოწმემ სასამართლო პროცესზე კატეგორიულად განაცხადა, რომ რეზო რაზმაძეს არ მიუყენებია ფიზიკური ზიანი გვანცა ქველაძეს მიმართ და შესაბამისად მისგან არანაირი დაზიანება არ ყოფილა. როგორ დაინახეთ თქვენ ბატონმა რეზომ ქალბატონ გვანცას ხელი დაარტყა? მე მან დაარტყა არ მინახია. კარგად არ მინახია, მან დაარტყა. დაარტყა როგორც ასე, ნაკადაც არ იქნებოდა ეხა. რო დაერყა, აქ ჩემი ხელი უნდა მოექცა. რა უნდა ექნა? ხელი უნდა მოექცა ჩემთვის მაშინ. ხელი მიყავა მე, ბატონი რეზოს. გარიდებას ცდილობდი და ფიზიკურად შეუძლებელი იყო, რომ ესე იგი დაეყო. რა. წინასწარი გამოძიების ეტაპზე გვანცა ქველაძემ მიუთითა, რომ რეზო რაზმაძემ მას თავის არეში ორჯერ, ხოლო ხელის არეში ერთხელ დაარტყა. თუმცა სასამართლო განხილვისას რეზო რაზმაძის მდგომარეობის დამძიმების მიზნით მან შეცვალა და გაამწვავა თავდაპირველი ჩვენება. აღნიშნა, რომ რაზმაძემ მას თავის არეში სამჯერ დაარტყა. მოვიხარე წელში, დამატებით ვიგრძენი ტკივილი თავის არეში და დამატებითი ის ვიგრძენი, რა თქმა უნდა, რომ კიდევ ორჯერ თუ სამჯერ დამარტყა თავის არეში, ანუ ხელში ჩამარტყა ჯერ თავიდან და მერე თავში რა დროსაც, რა ვიცი ეხა, ანუ იმ მომენტში მით უმეტეს, ანუ რავი, მან ფიზიკურად უფრო შედარებით ისე სუსტად ვიყავი, ანუ ჩემ ესე ვთქვათ, წონას ვგულისხმობ და მისი ერთი დარტყმაც კი ჩემთვის საკმარისი იყო, რომ იატაკზე აღმოვჩნდი და რა თქმა უნდა ეს ტკივილთან ასოცირდებოდა და რა ვიცი ის ტკივილი, რაც მისი შეხებით ვიგრძენი, ანუ იმ მომენტშივე აღქმადი იყო ჩემთვის. სასამართლო ფონოსკოპიურ ექსპერტ გია დეკანოზიშვილს წარედგინა ვიდეო მასალები, სადაც ასახულია კონფლიქტი გვანცა ქველაძესა და რეზო რაზმაძეს შორის. აღნიშნულ კომპაქტ დისკებზე ვიდეო ჩანაწერების საფუძველზე ჩატარდა ფონოსკოპიური ექსპერტიზა. ექსპერტის წინაშე დაისვა კითხვა, ფიქსირდება თუ არა რეზო რაზმაძის მხრიდან დარტყმითი კონტაქტები გვანცა ქველაძის მიმართ, სხეულის რომელიმე ნაწილზე დარტყმის მიყენება. ფონოსკოპიური ექსპერტიზის შედეგად დადგინდა, რომ რეზო რაზმაძის მხრიდან გვანცა ქველაძის მიმართ სხეულის რომელიმე ნაწილზე დარტყმის მიყენება, დარტყმითი კონტაქტები არ ფიქსირდება. აღსანიშნავია, რომ ბრალდების მხარის მიერ შეგნებულად არ ჩატარდა ფონოსკოპიური ექსპერტიზა, რომელიც აუცილებელი იყო იმ რამდენიმე წამიანი ვიდეო მასალის შესაფასებლად, რომელიც გვანცა ქველაძემ გადაიღო და სადაც მკაფიოდ არ იკვეთება მომხდარი გარემოებები. შედეგად მოხდა აუხსნელი და გაუთვალისწინებელი ფაქტი. პირი მიეცა პასუხისგებაში მხოლოდ ერთი კონკრეტული რამდენიმე წამიანი ვიდეო ჩანაწერის საფუძველზე, რომლის მიმართ ექსპერტიზა არ ჩატარებულა. დაცვის მხარის ინიციატივით ჩატარებული ფონოსკოპიური ექსპერტიზის გარეშე საქმის ირგვლივ ჭეშმარიტება ვერ დადგინდებოდა. რეზო რაზმაძეს ბრალად ედებოდა, რომ მან გვანცა ქველაძეს ორჯერ დაარტყა თავის არეში და ერთხელ ხელის არეში. ფონოსკოპიური ექსპერტიზის კატეგორიული დასკვნით დადასტურდა, რომ რეზო რაზმაძეს გვანცა ქველაძის მიმართ არც ერთი დარტყმითი კონტაქტი არ განუხორციელებია. სასამართლო ექსპერტი ადასტურებს, რომ დარტყმითი კონტაქტი არ ყოფილა, თუ რამე პატარა დაზიანა მიიღო, ეს მოხდა მხოლოდ იმის მიხედვით, რომ მან წამოკლა პალეთ ფეხი, რომ მე არანაირი ის მის წინაშე არ მიმიძღვის დანაშაული. მე ვარ მართალი. მე მაგასაც მამაშვილურად ვექცეოდი, გაფრთხილებები ბევრი ქონდა, გაშვებულიც იყო სამსახურიდან. მოვიდა მთხოვა, შევიცოდე, დავაბრუნე და იმის გამოვიდა ისე, რომ გარასამსახურის დასაბრუნებლად მოვიდა. არა, უკვე მაგას ჰქონდა წინასწარ უკვე ეს დაგეგმილი, რომ შურის ძიება და მოეხდინა ჩვენზე და ჩვენი ფირმა ეს 25 თანამშრომელი დაეტოვებინა უმუშევარი. იმ შემთხვევაში თუ რეზო რაზმაძემ მართლაც ორჯერ დაარტყა თავის არეში გვანცა ქველაძეს, აღნიშნული ქმედება გარდაულად გამოიწვევდა სერიოზულ ფიზიკურ დაზიანებებს. ასეთ ვითარებაში დაზარალებულს არა მხოლოდ მსუბუქი ხასიათის დაზიანება, არამედ მინიმუმ ტვინის შერყევა ექნებოდა მიღებული. მით უმეტეს, რომ რაზმაძე 115 კილოგრამიანი მამაკაცია, რომლის მიერ ორჯერ ხელით თავის არეში დარტყმა ფიზიკურად სუსტ ქალბატონს, არა მხოლოდ სერიოზულ ტკივილს მიაყენებდა, არამედ ადგილიდან მოწყვეტდა და მძიმე ჯანმრთელობის დაზიანებებს გამოიწვევდა. ბუნებრივია, რომ მსგავსი ძალის მიერი ზემოქმედება იწვევს მინიმუმ ტვინის შერყევას, ხოლო ხშირ შემთხვევაში უფრო მძიმე თავის ტვინის ტრავმებს. რეზო რაზმაძის უდანაშაულობა დადასტურებულია უამრავი ექსპერტიზით, რომელიც დევს საქმეში, ასევე მოწმეთა ჩვენებებით, საქმეში არსებული მტკიცებულებებით. ჩვენს მიერ ჩატარებული იქნა ფონოსკოპიური ექსპერტიზა, რომლითაც დადასტურდა, რომ არანაირი დარტყმითი კონტაქტი არ მიუყენებია რეზო რაზმაძეს გვანცა ქველაძისთვის. აპელირება იმაზე, რომ თითქოს მან რეზო რაზმაძემ სამჯერ დაარტყა გვანცა ქველაძეს თავის არეში, ერთხელ ხელის არეში, ეს ყველაფერი ამ ექსპერტიზამ დაადასტურა, რომ სიმართლეს არ შეესაბამება. ამასთანვე სასამართლომ არ მიაქცია ყურადღება იმას, როდესაც მხარე ამბობს, რომ სამჯერ იქნა დარტყმა მიყენებული თავის არეში. თუ სამჯერ იქნა დარტყმა მიყენებული, აუცილებლად რაღაც გარკვეული დაზიანება იქნებოდა დაფიქსირებული. რაც არანაირად არ მოხდა ამის დაფიქსირება, რაც მიანიშნებს მხარის მიერ ცრუ და არასწორი ინფორმაციის მიწოდებას გამოძიებისათვის. როგორც სასამართლომ, როდესაც იზიარებს ამ ჩვენებას და ბრალის ფორმულირებას იმგვარად, რომ სამჯერ დაარტყა თავის არეში და დაზიანება არ არის დაფიქსირებული, ეს ხო თავდაყირა აყენებს ყველა იმ პოზიციას, რომელიც გვანცა ქველაძემ დააფიქსირა. ჩავატარეთ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რომელმაც დააფიქსირა ის, რომ ის დაზიანება, რომელიც მიყენებულია ფეხთან, ჩანს საქმეში ფეხი წამოკრა ამ ადამიანმა პალეტს და ფეხის წამოკრის შედეგად მოხდა დაზიანების მიყენება. ჩვენ ვიღებთ რა სურათს, რომ დარტყმითი კონტაქტები არ დაფიქსირებულა, არანაირი დარტყმა არ განუხორციელებია რეზო რაზმაძეს. ამასთან დაფიქსირდა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზით, რომ დაზიანება, რომელიც მიადგა მხარეს, ეს არის წაქცევის შედეგად, რომელიც თვითონ წაიქცა და სხვას არანაირი მონაწილეობა არ მიუღია ამ წაქცევაში. ასევე მოწმეთა ჩვენებებით არის დაფიქსირებული ის, რომ დარტყმითი კონტაქტი არ მიუყენებია რეზო რაზმაძეს. ის რომ გვანცა ქველაძეს რეზო რაზმაძემ არც დაზიანება მიაყენა, არც დარტყმა განუხორციელებია და ის დაზიანებაც რაც მიიღო, რეზო რაზმაძესთან კავშირში არ არის. დადასტურდა იმ ექსპერტიზებით, რომლებიც სასამართლოში იქნა წარდგენილი. ბრალდების მხარის მიერ ჩატარებული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზით, რომელიც ექსპერტმა გულნაზი ტატანაშვილმა განახორციელა. დასკვნაში აღნიშნულია, დაზიანებები მიეკუთვნებიან სხეულის დაზიანებათა მსუბუქ ხარისხს, ჯანმრთელობის მოუშლელად. ხანდაზმულობით დაზიანების განვითარება არ ეწინააღმდეგება წინასწარ ცნობებში მითითებულ თარიღს. სასამართლო პროცესზე დაკითხვისას სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა გულნაზი ტატანაშვილმა კითხვაზე, შესაძლებელი იყო თუ არა დაზიანება გვანცა ქველაძეს წაქცევით მიეღო და არა დარტყმითი კონტაქტის შედეგად, განაცხადა. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმას ვადგენთ, რა საგნით არის აღნიშნული დაზიანება განვითარებული, რაც შეეხება მექანიზმს, ვინმემ დაარტყა ხელი კრა წაიქცა თუ სხვა. ამის დადგენა მოცემული ექსპერტიზის ფარგლებში შეუძლებელია. ჩვენ მხოლოდ იმას ვადგენთ, არსებობდა თუ არა დაზიანებები და რით შეიძლებოდა მათი განვითარება. რაც შეეხება კონკრეტულ გარემოებებს, წაქცევის შედეგად იყო მიღებული თუ რეზო რაზმაძემ მიაყენა. ამის დადგენა ჩემთვის შეუძლებელია. მხოლოდ და მხოლოდ ის დავადგინე, რომ დაზიანებები აღენიშნებოდა თუ არა. როგორც ხედავთ, თავად ბრალდების მხარის მიერ ჩატარებული ექსპერტიზის საფუძველზეც კი გამორიცხულია. რეზო რაზმაძის მხრიდან გვანცა ქველაძის მიმართ დაზიანების მიყენების ფაქტი განხორციელებულიყო, ვინაიდან ექსპერტი მიუთითებს, რომ მას არ შეუძლია იმაზე მსჯელობა, დაზიანება რით იყო გამოწვეული, წაქცევით თუ სხვა გარემოებით. სასამართლო სამედიცინო ექსპერტ მაია ნიკოლეიშვილის მიერ ჩატარებული ექსპერტიზით კი დასტურდება, რომ გვანცა ქველაძის დაზიანება მიღებულია წაქცევის შედეგად და არა რეზო რაზმაძის ფიზიკური ზემოქმედებით. ასევე ისიც, რომ აღნიშნული დაზიანებები შეუძლებელია განვითარებულიყო თავის არეში ან ხელში დარტყმითი კონტაქტების საფუძველზე. გვანცა ქველაძეს აღინიშნებოდა დაზიანებები, ეს იყო ორი დაზიანება საკმაოდ მცირე ზომების. ერთი დაზიანება აღინიშნებოდა მარჯვენა მუხლის წინა ზედაპირზე. იყო 2 სანტიმეტრი გამრავლებული 1 სანტიმეტრზე, აი ესეთი ზომის, და მეორე დაზიანება აღინიშნებოდა მარჯვენა იდაყვის სახსრის უკანა ზედაპირზე 0.6 გამრავლებული 0.3 სანტიმეტრი. თუ ჩვენ ნახავთ, ეს საკმაოდ მცირე ზომის დაზიანებები, ოღონდ ეს იყო ნაჭდევები. ნაჭდევების მიყენებას აქვს გარკვეული მექანიზმი. ეს ნაჭდევები არ არის მიყენებული ადამიანის ხელით. ჩატარებული არის ვიდეოფონოსკოპიური ექსპერტიზა და კარგად ჩანს, როგორ ეცემა გვანცა ქველაძე. ეს დაზიანებები მიყენებულია სწორედ დაცემით და არავითარ შემთხვევაში ადამიანის ხელით. გამომდინარე იქედან, რომ ნაჭდევების წარმოქმნას აქვს თავისი მექანიზმი. ეს არის ზედაპირის ზედაპირზე გადანაცვლება, მაგრამ ამ შემთხვევაში, ხო გელეთ, ადამიანის ხელი ამ დაზიანებას ვერ გამოიწვევდა. სასამართლოზე დაისვა საკითხი, თავის მიდამოში იყო თუ არა დაზიანებები, თავის მიდამოში და სხეულის სხვა ნაწილებში, გარდა მარჯვენა მუხლისა და მარჯვენა იდაყვის სახსრისა, რომელიც აღვნიშნეთ, რომ დაცემით არის მიღებული, სხვა დაზიანება არ აღინიშნება. და რაც მთავარია, კონტაქტი არ აღინიშნება არანაირი, რაც ასევე დაადასტურა და ვიხელმძღვანელეთ ვიდეოფონოსკოპიური ექსპერტიზით. დაზიანების შემთხვევაში, თუ დაზიანება არ არის, ექსპერტიზა საერთოდ შეფასებას არ აძლევს, ანუ არანაირი კვალი სხეულზე სხვა არ აღინიშნებოდა გარდა აი ამ ორი დაზიანების. გვანცა ქველაძეს, რა თქმა უნდა, ჩაუტარდა ექსპერტიზა სამხარავლის ექსპერტიზის ბიუროში და სწორედ იმ დასკვნიდან გამომდინარე, მას არც სახის, არც თავის, არც ხელის მტევნების მიდამოში არანაირი დაზიანება არ აღენიშნებოდა. და მივდივართ შედეგებამდე, ექსპერტიზა მივიდა შედეგებამდე, რომ ნაჭდევები, რომელიც აღენიშნება გვანცა ქველაძის სხეულზე, ძალიან მცირე ზომის იდაყვის მიდამოში და მარჯვენა მუხლის მიდამოში, ზუსტად იმ ზედაპირებზე, სადაც ხდება დაცემა ვიდეოფონოსკოპიური ექსპერტიზით. ეს დაზიანებები მიეკუთვნება ნაჭდევებს, ნაჭდევები თავისი მორფოლოგიური სურათიდან გამომდინარე, წარმოქმნილი არ არიან ეს ნაჭდევები, წარმოქმნილი არ არიან ადამიანის ხელის ზემოქმედებით, არამედ წარმოქმნილი არიან მკვრივ საგანთან კონტაქტის შედეგად და თუ ვიყენებთ ვიდეოფონოსკოპიურ ექსპერტიზას, იქ პირდაპირ ჩანს, რომ და აღწერილია, რომ მოხდა დაცემით. დიახ, ეს დაზიანებები წარმოქმნილია დაცემით. ის ფაქტი, რომ გვანცა ქველაძის მიერ რეზო რაზმაძის მიმართ განხორციელდა პროვოკაცია, დადასტურებულია სასამართლოს ფსიქოლოგიური ექსპერტიზით, რომელიც თავად გამოძიების მიერ ჩატარდა და წარდგენილ იქნა სასამართლოში. სასამართლო ფსიქოლოგიური ექსპერტიზის წინაშე დასმული იყო კითხვა, განიცადა თუ არა გვანცა ქველაძემ ფსიქოლოგიური ტანჯვა. ექსპერტ მარინა მათიაშვილის დასკვნის თანახმად, საექსპერტო კვლევის შედეგებით გვანცა ქველაძის ფსიქოემოციური მდგომარეობა არ ფასდება ფსიქოლოგიურ ტანჯვად. გარდა ამისა, ლევან სამხარაულის სახელობის ეროვნული ბიუროს ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნით დადგენილია, რომ გვანცა ქველაძე რთულად ეგუება ფორმალურ შეზღუდვებსა და აკრძალვებს, გააჩნია სოციალური და ადაპტაციური სირთულეები, მის ქცევებში ვლინდება გაღიზიანებადობა და იჭვნეულობა გარემომცველთა მიმართ გამოთქმულ შეფასებებთან დაკავშირებით. მის ქცევებში გამოიხატება სიჯიუტე, მტკივნეული თავმოყვარეობა, ურთიერთობებში წონასწორობის დარღვევის ტენდენცია, ასევე თავისუფალი გადაწყვეტილებების მიღებისა და თვითდამკვიდრების გაძლიერებული მოთხოვნილება. ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნით, კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ გვანცა ქველაძის ქცევებში აშკარად ვლინდება ყველა ის თვისება, რომელიც საფუძვლად დაედო მის მიერ რეზო რაზმაძესთან დაპირისპირებას. გვანცა ქველაძე იყო საკმაოდ კონფლიქტური ადამიანი. მე ზოგადად ვერ იდებოდი მასთან ურთიერთობას. მისი იმპულსური ხასიათიდან გამომდინარე, რამოდენიმეჯერ რომ მოგვიწია საქმესთან შეხება, ყოველთვის მისი რეაქცია იყო იმპულსური, ფეთქებადი, ამიტომ მისი ხასიათიდან გამომდინარე, ჰქონდა დაძაბული ურთიერთობები ყველა თანამშრომლებთან და მე. მე ვცდილობდი მასთან ურთიერთობა არ მქონოდა, ახლო ურთიერთობა მისი ხასიათიდან გამომდინარე. გვანცა ყოველთვის გამოირჩეოდა ძალიან განსხვავებული და ესეთი ცოტა ინტრიგნული გამოსვლებით. გვანცა არღვევდა ყველანაირ შინაგან წესს, არანაირ წესს არ ემორჩილებოდა. ქონდა თავისი გრაფიკი, თავისი რეჟიმი, თავისი სტანდარტები, ესე ვთქვათ. არაერთი გაფრთხილების მიუხედავად მაინც აგრძელებდა. მივეცით, მიუტანე გამაფრთხილებელი ცნობა, რასაც ძალიან კატეგორიულად შეხვდა, დახია და საერთოდ არ განიხილა. მან დატოვა სამსახური ამ არაერთი გაფრთხილების მიუხედავად და შენიშვნის მიუხედავად, მაგრამ მერე ისევ ბატონ რეზოსთან მოვიდა თხოვნით, რომ ძალიან ცუდ პირობებშია, ჭირდება ხელფასი, ანაზღაურება და ბატონმა რეზომ სამწუხაროდ დააბრუნა სამსახურში, რასაც მოყვა ძალიან ცუდი სკანდალი და რა ვიცი, ძალიან ცუდად აისახა ეს ყველაფერი რეზონზე. ეს ქალბატონი იყო პროვოკატორი, სპეციალურად მაგისთვის შემოვიდა და ან ვიღაცა შემოაგზავნა, რომ მოეხდინა ეს პროვოკაცია და რომ გაჩერებული იყოს სტამბა და საწარმო და იმდენი ხალხი დარჩენილი იყოს უსაქმურად. ბაბუცა პატარაიას ადვოკატების მიერ დატრენინგებული გვანცა ქველაძე მედიასთან ისე წარმოაჩენს სიტუაციას, თითქოს სამი წელი ფაშისტების კონცლაგერში მუშაობდა. ახლაც ანუ აი თვალებს რომ ხუჭავ, წითელ მაისურ იანკას ვხედავ, რომელიც აი ჩემკენ უნდა წამოვიდეს. ანუ იმთენად დიდი იყო ეს, ანუ სახლში მარტო ვერ ვრჩები, ხან ერთი მეგობარი რჩება ჩემთან, ხან მეორე მეგობარი და ანუ არ არის ეს ჩემთვის მარტივი. არ ვგრძნობ თავს უსაფრთხოდ, იცი როგორ მეშინია, დედას გეფიცები, პირველი განსაკუთრებული, ანუ როცა ეს მოხდა, სახლში მარტო ვერ ვრჩებოდი. როცა არ მეგულებოდა ვინმე დასარჩენი, რომ ჩემთან დარჩენილიყო და მარტო არ ვყოფილიყავი, ანუ სოფელში მივდიოდი ხოლმე ჩემებთან, რომ იქ მშვიდად დამეძინა, რომ იმდენად შიში მქონდა. ქუჩაში წითელმაისურიან კაცს რო ვხედავდი, რაღაც პანიკები მეწყებოდა და შიში მეწყებოდა. ჩემ სიზმრებში დღემდე არის, ხან ჩემი სკოლის დირექტორი არის სიზმარში, ხან ჩემი ყოფილი ანუ სადაც კი რაიმე წარსულში გამიკეთებია, სადაც კი ვყოფილვარ, ყველა სიტუაციაში მესიზმრება ეს ადამიანი. გვანცა ქველაძე თავის ჩვენებებსა და გამოსვლებში ცდილობს ფაქტების არასწორი ინტერპრეტაცია მოახდინოს. ის აცხადებს, რომ 2023 წლის 14 ივნისის შემდგომ მას გაუჩნდა განცდა თითქოს უთვალთვალებენ. ეშინია წითელმაისურიანი ადამიანების დანახვის, რადგან იგი ასოცირდება რეზო რაზმაძესთან და ამ პერიოდიდან იგი თითქოს შიშისა და სტრესის ქვეშ ცხოვრობს. გაუგებარია, როგორ შეიძლება ადამიანს მხოლოდ რამდენიმეწამიანი უთანხმოების შედეგად განუვითარდეს მსგავსი განცდები. თითქოს რეზო რაზმაძე მას სისტემატიურად აყენებდა ფიზიკურ ან სიტყვიერ შეურაცხყოფას და მის მიმართ დისკრიმინაციულ ქმედებებს ახორციელებდა. სინამდვილეში ვითარება სრულიად საპირისპიროა და ამას ყველა მოწმე ადასტურებს. რეზო რაზმაძე გვანცა ქველაძესა და თითოეულ თანამშრომელს, როგორც საკუთარ შვილებს ისე ექცეოდა, ფინანსურად ეხმარებოდა და სხვადასხვა ღონისძიებებზე დაჰყავდა. მათ შორის აღნიშნულ ღონისძიებებში მონაწილეობას თავად გვანცა ქველაძეც არაერთხელ იღებდა. მე ვარ ნინო კაკიაშვილი, შპს რეზონის მთავარი ბუღალტერი. უკვე 9 წელია რაც აქ ვარ დასაქმებული მთავარი ბუღალტრის პოზიციაზე. თავდაპირველად 9 წლის წინ რომ მოვედი, არანაირი გამოცდილება არ გამაჩნდა ბუღალტრად მუშაობის და ბატონმა რეზომ დამასაქმა. ძალიან შემიწყო ხელი, ერთად ავაწყეთ ბუღალტერია კომპანიის და დღემდე მიწყობს ხელს ყველანაირად. ძალიან მიყვარს ეს გარემო, ვგრძნობ თავს როგორც საკუთარ ოჯახში. ძალიან დიდი ხანი გვაქვს, ბევრი რაღაც გვაქვს გავლილი ერთად ამ კომპანიასთან და მუხარული ვარ აქ რომ ვმუშაობ ამ კომპანიაში. ამ კომპანიაში მუშაობა ძალიან მიხარია და ყოველდღიურად აქ მოსვლა არის ჩემთვის დიდი დღესასწაული. კოლექტივი არის იმდენად კოლეგიალური, რაც ბატონ რეზოს დამსახურება არის, რომ ყველა თითოეული თანამშრომელი თავს გრძნობთ როგორც საკუთარ ოჯახში. ყველაფერი ანუ ისე მიდის, აი ყველაფერი მეგობრობაში რაც ხდება, ყველანაირად. ყველაფერი ისე არის, როგორც აი სამსახურს ჭირდება და მეგობრობას ჭირდება. ბატონი რეზო არის ბრწყინვალე ადამიანი. ბატონ რეზოსთან შეიძლება მამაშვილურად ლაპარაკი ყველაფერზე ანგარიშის გაწევა იცის. თუ რამე გვჭირდება, ყველაფერს აკეთებს ისე, როგორც ჩვენ გვინდა, ჩვენ პირობებთან შეთანხმებით და ხელის შეწყობით. რა ვიცი, აი არანაირად არ შეიძლება ამ პიროვნებაზე ზედმეტის თქმა. ძალიან კარგი ადამიანი არის. სტამბაში ვმუშაობ პრეპრესის თანამდებობაზე, რაც დიზაინიც ეხება, ანუ ფაილების მომზადება, მოწესრიგება და საბეჭდად გამზადება. 3 წელია ამ კომპანიაში ვმუშაობ, ძალიან კაი პირობებია. მეგობრული, ოჯახური გარემო გვაქვს. ბატონი რეზო, რავი, თანამშრომლების მიმართ ძალიან ოჯახურად, მეგობრულად არის დამოკიდებული. ხელშეწყობა ნებისმიერი სახის არის ბატონ რეზოსგან. შპს რეზონში ვმუშაობ 2009 წლიდან. ბატონი რეზო არის ძალიან კარგი ადამიანი, ქველმოქმედი ადამიანი, ეხმარება ყველას, ყველა თანამშრომელთან არის მამაშვილურად. პირადად მე ვარ შემსწრე ბატონი რეზოს სიკეთის, ჩემი მეგობარი, რომელიც ასევე მუშაობდა შპს რეზონშიც, გახდა ცუდად. მუცლის ტკივილით ბატონმა რეზომ გადაიყვანა საავადმყოფოში. აღმოაჩნდა, რომ ჰქონდა ბრმანაწლავი გამსკდარი. ოპერაციის ფინანსების ფული არ ჰქონდა ჩემს მეგობარს და ოპერაციის მთლიანი თანხა გადაიხადა ბატონმა რეზომ თავისი სახსრებით. გამოჯანმრთელების პერიოდშიც ასევე ყველანაირად ედგა გვერდში. ბევრი სიკეთე მახსენდება ასევე ჩემ მიმართ, სხვა თანამშრომლების მიმართაც. ყველანაირად მიწყობს ხელს. ხანდახან არის შემთხვევა, რომ ისე ხდება, რომ გვიან მიწევს სამსახურში მოსვლა და ამაშიც ანალოგიურად ყველანაირად მიწყობს ხელს. ღმერთის წინაშე მართალი ვარ. ვიცი რომ ღმერთის წინაშე ყოველივე კარგი მაქვს გაკეთებული. იგივე ჩემი თანამშრომლებისთვის. ორი თანამშრომელი სიკვდილს გადავარჩინე. ეს იყო დალით ჩაფიძე და მარიამ ქურდაძე. მაშინ მე რომ მათ არ დავხმარებოდი, დღეს ისინი ცოცხლები არ იქნებოდნენ უბრალოდ. სამსახურში მოსვლის რომ მოვიდა, ძალიან ცუდად გახდა. და სახლში გამიშვიო და ხა შემიძლია უბრალოდ გამეშვა სახლში და პასუხისმგებლობა მომეხსნა, მაგრამ მძღოლს გავაყოლე საავადმყოფოში, მერვე საავადმყოფო იყო იქვე ჩემთან ახლოს და რო ჩაიყვანე საავადმყოფოში, რო გაშინჯეს ახალგაზრდა გოგოს საკვერცხე ქონდა გამსკდარი და სასწრაფოდ დააწვინეს ოპერაციაზე და მოითხოვეს, რომ ამას სჭირდება 5400 ლარიო. და ეხლა სანამ მშობელი ჩამოვიდოდა და სანამ მშობელი იმას ნახავდა, ავდექი მქონდა ანგარიში ეს თანხა და ჩაურიცხე. რაც იმის საშუალება მიცა, რომ ოპერაცია გაეკეთებინათ და ეს ახალგაზრდა გოგო გადარჩენილიყო. დღეს ეხლა ამ ახალგაზრდა გოგო ძალიან დიდი მადლობელია ჩემი, ორი შვილი ყავს, ბედნიერია და მეც მიხარია, რომ აი ესეთი ადამიანი ბედნიერება გადავარჩინე რა. რეზო რაზმაძეს ბაბუცა პატარაიას ორგანიზაცია საფარის მხარდაჭერის გარდა დაუპირისპირდა ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ნანუკა ჟორჟოლიანიც. ანუ თქვენი მორალური ზიანი ვინ დაადგინა, რომ 5000 ლარი იყიდს, როდესაც ამხელა მოტრუკი კაცი გცემს? ამიხსენი რეზო რატომ არ ზის ციხეში? ნანუკა ჟორჟოლიანმა როგორც ჩანს ძველი დრო გაიხსენა, თუ როგორ თვითნებობდა ის ნაცმოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს და მან ქველაძესთან ერთად შპს რეზონზე სატელევიზიო ლაშქრობა მოაწყო. გამარჯობათ, ბატონმა რეზომ დაგვიბარა 3 საათზე. თუ შეიძლება? დარწმუნებული ხართ, რომ ძაღლი დაბმულია, ხო? აქ თუ კიდევ ზემოთ? გამარჯობათ. თან მოვიდა ქალბატონი გვანცა. ზუსტად მოვიდა არასწორი სიტყვა ვაშუქებთ ამ ამბავს და რის ხარჯზე ხდება ის, რომ სისხლის სამართლის პროცესი არ დაწყებულა ჯერ საქმის განხილვა? მაგ საკითხზე, იმიტომ მინდოდა რომ ეს სისხლის ადვოკატიც ყოფილიყო და ის უფრო კარგად გაგესაუბრებათ ვიდრე მე ამ საკითხზე. ხო, მაგრამ თქვენ როგორ გონიათ? ანუ როგორ ხდება ისე, რომ აღბეჭდილია დანაშაული, დაფიქსირებულია, გადაღებულია და ხდება ისე, რომ ეგ არის სიმართლე რო გითხრათ, ეგ არის იქ მიჭრილი, მოჭრილი, ამოჭრილი, გადაჭრილი, ეს არის ყველაფერი. რაც ვიდეოფირი არსებობს და რას მოლაპარაკებთ? სხვადასხვა ვიდეოს უყურებთ ჩვენ? არა,. მე შემიძლია რომ გაჩვენოთ იმ ვიდეო, რომელზეც მე გისაუბრებთ. არა, ეს რეზონი, რომელიც 27 წლის განმავლობაში პოლიგრაფიულ ბაზარზე ერთ-ერთ სანიმუშო კომპანიად ითვლებოდა, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ კავკასიაში, უხილავი ძალის მიერ პროვოკატორის გამოყენებით მიზანმიმართულად ლაფში ამოსვარეს. შედეგად, წარმატებული და სტაბილური კომპანია ნაცმედიის მიერ ქალებზე მოძალადე ობიექტად იქცა. ჩვენი შეხვედრა რეზოსთან, ბატონ რეზოსთან და მის კომპანიასთან რეზონთან შედგა 2003 წელს, პირველი პროფესიული შეხვედრა, შეთანხმება. ეს იყო პირველი ხელშეკრულება გაფორმებული საქართველოს სალიზინგო კომპანიასთან, რომლის საშუალებითაც პირველად მოხდა ამ ოპერაციით, პირველად მოხდა საბეჭდი დანადგარის ჩამოტანა შპს რეზონისთვის და ისეთი წარმატებული აღმოჩნდა, რომ ფაქტიურად მაშინ ქარხნიდანაც ჩამოვიდა ჩვენი წარმომადგენელი, თვალებით არ იჯერებდა, იმიტომ რომ სარეკორდო მაჩვენებელი, სარეკორდო რაოდენობის ფურცელი დაბეჭდა ამ დანადგარმა 18 თვის განმავლობაში. და ეს ყველაფერი მაშინ აისახა Heidelberg News-ში, რომელიც იგზავნებოდა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ეს ჟურნალი. მას შემდეგ კომპანია რეზონთან ჩვენ ძალიან მჭიდრო და საქმიანი ურთიერთობა გვაქვს, კომპანია Heidelberg-ს და პირადად მე ძალიან მას შემდეგ მოხდა კომპანიის ეტაპობრივი განვითარება, თანამედროვე დანადგარების შეძენა, რომელსაც ახორციელებდა ბატონ რეზო, ანუ აკეთებდა რეინვესტიციას და ყველაფერს ახმარდა თავის კომპანიას, რომ შპს რეზონი ყოფილიყო ცნობადი კომპანია და დღესდღეობით ასეც არის, რომელიც მათ საწარმოში სტამბაში იბეჭდება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულად კარგი და ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქცია. მას შემდეგ, ესე იგი, გავიდა 22 წელიწადი და მხოლოდ შემიძლია გულწრფელად თქვა, რომ ბატონი რეზო არის ძალიან კარგი პიროვნება, რომელთანაც მხოლოდ სიამოვნებად მუშაობ მასთან, აი სიამოვნებით ვაკეთებთ ყველა საქმეს, რომელიც არ აცნეს და ესწრება ყველა გამოფენას და გამოფენაზე, ანუ სადაც წარმოდგენილი არის უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი დანადგარები, ის ახდენს მერე ამ დანადგარების ჩამოტანას საქართველოში და რომელიც მერე უკვე ემსახურება ქართულ პოლიგრაფიას. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჰაიდელბერგი, ანუ გერმანული კომპანია ჰაიდელბერგი და თვითონ კონცერნს აქვს თავისი ბაზა, სადაც მითითებული არის საიმედო კომპანიები, მათ შორის არის მოხვედრილი საქართველოდან კომპანია რეზონი. თავმაც შემიძლია ვთქვა, რომ ნებისმიერ სტამბაში, ნებისმიერ ვთქვათ პოლიგრაფიულ კომპანიაში რომ იკითხოთ შპს რეზონის შესახებ, აბსოლუტურად ყველა მხოლოდ დადებითს გეტყვით, მხოლოდ კარგს გეტყვით, იმიტომ რომ მას აქვს ძალიან დადებითი და კარგი რეპუტაცია ქართულ პოლიგრაფიაში. გამარჯობათ, გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? სალამი, სალამი, ნანა როგორ ახარ? როგორ გიკითხოთ? ბავშვები როგორ არიან? სალამი, სალამი, გამარჯობათ. ერთ-ერთ ბრალდებად გვანცა ქველაძე რეზო რაზმაძეს მიუთითებს, თითქოს იგი მას სოფლელად მოიხსენიებდა. არადა, თავად რეზო რაზმაძე სოფლელია. იმავე დროს უდედ მამო ბავშვთა ინტერნატში აღიზარდა, სადაც დედამ უსახსრობის გამო მიაბარა. მისმა ცხოვრებამ მთლიანად გაჭირვებასა და შიმშილს შორის განვლო. დავიბადე 1958 წელს ქალაქ ჭიათურაში, სოფელ ეწერზე. მამა ადრე გარდამეცვალა, დედაჩემს ძალიან უჭირდა, ორი ძმანი ვიყავით, ჩვენი გაზრდა და მე მიმაბარეს თბილისის მუსიკალურ სკოლა-ინტერნატში, სადაც 9 წელი ვისწავლე. ბევრჯერ ყოფილა, რომ მშიერს დამიძინია, ბევრჯერ ყოფილა, რომ მშიერი ყოფილვარ. გაჭირვება გამოცდილი მაქვს ჩემ თავზე და როდესაც სკოლა დავამთავრე და ეს ფირმა შევქმენი, ყოველთვის ვცდილობდი, რომ ადამიანებს დავხმარებოდი და თუ ვინმე რომელიმე ადამიანს უჭირს, ყოველთვის მინდა რომ დავეხმარო. თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ლელა შკუბოლიანის მიერ გამოტანილი განაჩენი არის უკანონო, დაუსაბუთებელი, წინააღმდეგობრივი გამოკვლეულ მტკიცებულებებთან და ეფუძნება ეჭვებს, ვარაუდებს, რის გამოც იგი უნდა გაუქმდეს და სააპელაციო სასამართლომ რეზო რაზმაძის მიმართ გამამართლებელი განაჩენი უნდა გამოიტანოს. ცოტა არ იყოს ორმაგი გარკვეული აღქმის უნარის საშუალებას იძლევა ეს კადრები 20 წამიანი, ვერ გაიგებ რა ხდება. ექსპერტმა ეს თავისი კვლევით და თავისი რაღაც დიდი გამოცდილებით, რომელიც გააჩნია, ეს ყველაფერი ჩაატარა და დაადგინა. მოსამართლე იძახ, მე არ მინდა და არ გავიზიარებ ამას. რატო არ გაიზიარებ? მიკერძოებულია დასკვნა? მაშინ თუ იძახი რომ არ გავიზიარებ ექსპერტულ დასკვნას, უნდა არსებობდეს ალტერნატიული ექსპერტიზა, უნდა არსებობდეს რა სხვა იმე მტკიცებულება, რომელითაც შენ არ გაიზიარებ. ანუ, როდესაც მოსამართლე ვერ იძახის, რომ ექსპერტი მიკერძოებულია, რამე დარღვევით ჩატარდა ექსპერტიზა, ან რაიმე სხვა რაღაცა არსებობს ექსპერტული დასკვნა, რომლითაც შენ არ ითვალისწინებ, ეს იგი გამოდის, რომ მიკერძოებულად არის ჩატარებული ყველაფერი, ეს განხილვაც და განაჩენის გამოტანაც. ერთადერთი მას აქვს დაფიქსირებული განაჩენში, რომ მე ექსპერტიზის დასკვნას არ ვითვალისწინებ, ვითვალისწინებ ნეიტრალური მოწმეების დასკვნას. და როგორ არის ნეიტრალური მოწმე, როდესაც დაფიქსირებულია საქმეში არსებული მტკიცებულებებით, რომ ეს ორი ადამიანი არის მეგობარი გვანცა ქველაძის, როდესაც ეს ფაქტი მოხდა, დატოვეს სამსახური, თან რას ნიშნავს ეს ნეიტრალური მოწმე? როგორ დაადგინა, რომ ნეიტრალურია? რატო არის მაგალითად ნეიტრალური მოწმე ეს ორი მოწმე და რატო არ არის ის ორი მოწმე, რომელიც ლაპარაკობს, რომლებმაც თვითმხილველი გახდნენ ყველაფრისა, რომლებმაც დააფიქსირეს ის პოზიცია, რომ გვანცა ქველაძესთვის არავის დარტყმა არ მიუყენებია. რატომ? ორი მოწმე აქით არის, ორი მოწმე იქით არის და შენ მოსამართლე იძახი, რომ არა, მე ამას ვეყრდნობი და თან არ ითვალისწინებ მოწმეები, შეიძლება 1000 მოწმეც მოიყვანო, მაგრამ ექსპერტულ დასკვნას არ იზიარებ და ეს ექსპერტულ დასკვნას არ იზიარებ და ექსპერტული დასკვნა მაღლა დგას ყოველგვარ მოწმეთა ჩვენებებზე, იმიტომ რომ არავის არ უკითხია იქ პროცესზე, მაგალითად არავის არ გამოუკვლევია გამოძიებაშიც და სასამართლოზე რამდენად მხედველობის უნარი როგორ ქონდათ მაგალითად იმ ორ მოწმეს, რომელმაც დააფიქსირეს, რომ ესე იგი დარტყმითი კონტაქტები მიაყენა. არ ჩატარებულა საგამოძიებო ექსპერიმენტი მათი მეშვეობით. იქნება მხარეს არ აქვს კარგი მხედველობა, იმიტომ რომ ეს არც თუ ისე ახლოდან მოხდა, ახლოს იყო ეს ყველაფერი, ეს პროცესები, როდესაც მოხდა. ამიტომ მთელი რიგი მტკიცებულებები იქნა უგულებელყოფილი სასამართლოს მიერ. სასამართლემ არ გაიზიარა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, ფონოსკოპიური ექსპერტიზის დასკვნა, მოწმეთა ჩვენებები, სასამართლოში არსებული საქმეში არსებული მტკიცებულებები და პლუს ფსიქოლოგიური ექსპერტიზის დასკვნა, რომელშიც წერია, რომ გვანცა ქველაძე არის იმპულსური, კონფლიქტური, ვერ ეგუება გარკვეულ შენიშვნებს, რაც საქმეშიც დაფიქსირდა, იმიტომ რომ არც ერთი კონფლიქტი ამ ორგანიზაციაში, ამ საწარმოში არ მომხდარა. ერთადერთი კონფლიქტი მოხდა გვანცა ქველაძესთან დაკავშირებით. კომპანია, რომელსაც 25 წელი ვაშენებდი, მოინდომეს ერთი ხელის მოცვის მოსმით ერთ წამში განადგურება. პროვოკატორ გვანცა ქველაძის ხელით, არ ვიცი ეს იყო შურისძიება თუ კონკურენტი კომპანიის დასახვული მიზანმიმართული მოქმედება. მომიწვეს პროვოკაცია. თითქოს ჩემ კომპანიაში დასაქმებულ თანამშრომელზე გვანცა ქველაძეზე ვიძალადე, მაგრამ არ მიძალადია, არც სიტყვიერი შეურაცხყოფა არ ყოფილა და არც ფიზიკური დაპირისპირება არ ყოფილა. აღარ ვიცი რა გავაკეთო, როცა ვერც ექსპერტიზებით, ვერც სასამართლოში შენ სიმართლეს ვერ ადასტურებ. მე და ჩემი მრავალი კოლეგა ვფიქრობთ საქართველოდან ჩვენი ბიზნეს კომპანიების უცხოეთში გადატანას. იქ სადაც დაუცველი ხარ, პროვოკაციის მსხვერპლი, არათუ მუშაობა, ცხოვრებაც არ არის. კანონი უნდა აღსრულდეს, თუნდაც სამყარო დაიქცეს. სწორედ ამ ძველ რომაულ მაქსიმზე იდგა იმდროინდელი მსოფლიოს უძლიერესი იმპერიის სიმტკიცე. მოგვიანებით კი ბრიტანელებმა შემოგვთავაზეს უფრო ჰუმანური პრინციპი, რომლის თანახმადაც სახელმწიფო დგას არა სასჯელის სიმკაცრეზე, არამედ სამართლიანი სასჯელის გარდაულობაზე. ეს ნიშნავს, რომ ქვეყნის სტაბილურობის უმთავრესი გარანტია არის სამართლიანობის განცდა და კანონის გარდაუვალი აღსრულება. ჩემი მტერიც კი მეცოდება რა. ის რა თქმა უნდა ცოდვაა და შესანობელია, იმიტომ არ იცის რას აკეთებს და არ ესმის რას ჩადის. სიმართლე გავს მზეს, რომელიც დიდხანს არ დაიმალება, ეს ყოველთვის გამოვა და გამოკაშკაშდება. იმედია, სამართალი იზეიმებს და რეზო რაზმაძე არ გახდება იმ ათიათასობით მამაკაციდან კიდევ ერთი მათგანი, რომელიც დაუმსახურებლად გახდა მსხვერპლი სონდერული ფსევდოფემინისტური დაჯგუფების.